Ვიცინა ივანიშვილსა და მიხეილ სააკაშვილის შორის დებატები არ შედგება. საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც სატელევიზიო დუელში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა გამოიწვია, უარს ამბობს პირდაპირ ეთერში კამაძე. არის თუ არა მიხეილ სააკაშვილი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი? ეს კითხვა მას შემდეგ გაჩნდა, რაც სააკაშვილის სანაცვლოდ ივანიშვილს მართველმა პარტიამ ვანო მერაბიშვილი ან დავით ბაქრაძე შესთავაზა. თავისუფლი ვიცინა ივანიშვილისგან შეთავაზება დღეს ქრისტიან დემოკრატებმა, ახალმა მემარჯვენეებმა და ლეიბორისტებმაც მიიღეს, თუმცა ულტიმატუმის სახით. ორი დიდი ძალაა გამოკვეთილი, ჩვენი კოალიცია და ნაციონალური მოძრაობა პრეზიდენტის ხელმძღვანელობით. მე დღეს აივისარგებლებ შემთხვევით და თქვენ შეკითხვას უპასუხებ. ვიწვევ ტელედებატებში მიხეილ სააკაშვილს ნებისმიერ დროს, ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერი ფორმით. პირდაპირი სატელევიზიო პაიქრობა არ შედგება. ვიცინა ივანიშვილის გამოწვევას მიხეილ სააკაშვილთან დებატების გამართვის შესახებ ნაციონალური მოძრაობა რამდენიმე საათში გამოეხმაურა და პოლიტიკური მოწინააღმდეგის მოპასუხეებად პრემიერ-მინისტრი და პარლამენტის სპიკერი დაასახელა. ჩვენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, მოძრაობის ორივე პოლიტიკური ლიდერი, ბატონი ვანო მერაბიშვილი, ბატონი დავით ბაქრაძე, მზად არიან პოლიტიკურ დებატებში მონაწილეობის მისაღებად. კოალიციის ლიდერმა მართვალ გუნთან ერთად პირობები დღეს ოპოზიციის იმ ნაწილსაც წაუყენა, რომელსაც ხელისუფლების ინტერესებთან აკავშირებს. ლეიბორისტული იქნება ქრისტიან დემოკრატიული თუ მემარჯვენეები, თუ მათ სურვილი აქვს ჩემთან შეხვედრის, მე თანხმობას ვაცხადებ ერთი პირობით, მათ უნდა აღიარონ, რომ ისინი ხელისუფლებას წარმოადგენენ. ვაღიარებთ ყველაფერს, რასაც შენ ჩათვლის საჭიროდ. ოღონ გამოდი, ნუ იგონება ათასნაირ მიზეს, თუ ყურდღელი არახარ, თუ პინგვინი არახარ ვოლიერში შემძრალი, გამოდი და დაჯექი დებატებს. მეცხრე ახლა ყველას კარგად მიუტანს ალბათ ამბავს. ლეიბორისტებისგან განსხვავებით კოალიციის ლიდერის წინადადებაზე არ ეცინებათ ქრისტიან დემოკრატებს. მათ მსგავსად ივანიშვილის ბრალდებებს არასერიოზულად აღიქვამენ ახალი მემარჯვენეებიც. რეალურად რო თქვათ, ის რომ მან ყველაფერი გააკეთა, რომ როგორმე ქრისტიან დემოკრატებთან დებატებს თავი აარცილოს, კიდევ ამბობ, ჩვენ ამაში გასაკვირი არაფერი არ დაგვინახავს და მოულოდნელი არაფერი არ ყოფილა ჩვენთვის. გესმის, ძალიან რთულია ქრისტიან დემოკრატებთან დებატები, მაშინ როდესაც 4 წლის განმავლობაში პრაქტიკულად პოლიტიკური დებატების კულტურა საქართველოში სწორედ ჩვენ ჩამოვაყალიბეთ. ჩვენამდე ხან საქართველოში ვიცოდით ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ყოველთვის პირობებს აყენებდა დებატებთან დაკავშირებით. ეხა გამოჩნდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ასევე პირობებს აყენებს. მე არ ჩვევი ადამიანების შეურაცხყოფა საერთოდ, მაგრამ შეიძლება ბატონ ივანიშვილს ჰქონია, რომ ძალიან ჭკვიანურ რამეებს ლაპარაკობს, მაგრამ მომიტევეთ და ძალიან სულელური იყო ის გამოსვლა, რომელიც ჩვენ დღეს მოვისმინეთ მისი პირობების თვალსაზრისით. დღის ბოლოს გაირკვა, რომ ივანიშვილის ინიციატივა დებატების გამართვაზე ინიციატივადვე დარჩება. ქვეყნის პირველი პირი მასთან სატელევიზიო პაიქრობაზე უარს ამბობს. ივანიშვილის მიერ ფსევდო ოპოზიციად მოხსენიებული პარტიები მას ულტიმატუმის ენით საუბრისგან თავშეკავებას ურჩევენ. თავად ბიძინა ივანიშვილი კი შეთავაზებაზე პასუხის მიღების შემდეგ აცხადებს, რომ ადრესატებს არ ცვლის. დებატებს მხოლოდ მიხეილ სააკაშვილთან ან ერთდროულად ხელისუფლების რამდენიმე წარმომადგენელთან გამართავს.